მოგესალმებით, ალი ბაბაევი, საქართველოს აზერბაიჯანის ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე. ჩვენი კონგრესის მთავარი მიზანი და ამოცანა არის, რომ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელების ინტეგრაცია ქართულ საზოგადოებაში, მათი უფლებების დაცვა, ის პრობლემები, რა პრობლემები დღეს ქვეყანაში არსებობს და ეთნიკური აზერბაიჯანული მოსახლეობაში რა მდგომარეობა არის და იმ პრობლემების მოგვარების გზების მოძებნა. აი ამ მიმართულებით ჩვენ დღემდე ვმუშაობთ და გუშინ ჩვენ გადავწყვიტეთ გასულითი შეხვედრა გაგვემართა თელავის რაიონის სოფელ გარაჯალეში, სადაც მთლიანად მოსახლეობის 100% ქართველი აზერბაიჯანელები არიან, საქართველოს აზერბაიჯანელები არიან და ჩვენ ამ სოფელში ხშირად დავდიოდით, მაგრამ 3 წლის განმავლობაში მე ორჯერ ვიყავი ამ ხელისუფლების, ახალი ხელისუფლების პერიოდში და რა თქმა უნდა სააკიტოციო პროცესშიც ჩართული ვიყავი საპარლამენტო არჩევნების დროს. და გვაინტერესებდა რა მდგომარეობა სოფელში, როგორ მიდის ის სოფლის პროგრამები ამ სოფელში და მქონდა ესე იგი ბედნიერება, რომ შეხვედრები ვიყავით სკოლის პედაგოგიური კოლექტივთან, შეხვედრა მეათე და მეთორმეტე კლასის ბავშვებთან და რა თქმა უნდა ჩვენი მეორე ეტაპი შეხვედრის იყო სოფლის აქტივისტთან, ხელმძღვანელობასთან და იმ ადამიანებთან, რომლებიც ნამდვილად სოფლის ბედი აინტერესებდა. ჩვენი მთავარი შეხვედრის მიზანი ის იყო, რომ ის ახალი კანონი, რომელიც უკვე სულ მალე მიიღებს საქართველოს პარლამენტი, ეს 18 წლამდე ქორწინების თან დაკავშირებით, ეს გვაინტერესებდა პედაგოგების აზრი, მშობლების აზრი და რა თქმა უნდა გვაინტერესებდა თვითონ ბავშვების აზრი. ეს რა თქმა უნდა ჩვენ შეხვედრა ჰქონდა პირველ რიგში პედაგოგიურ კოლექტივთან, სადაც დიდი ესე იგი მადლით მოიხსენიეს, რომ დრო მოვიდა ნამდვილად, რომ ეს კანონი შევაძალაში, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ეს კარაჯალა არის ის სოფელი, სადაც წლების განმავლობაში ირღვებოდა ბავშვის უფლებები, სკოლის ბავშვები უმეტესობა თხოვდებოდა 14, 15, 13 წლის და ამ სამწუხაროდ ამ სოფელში იყო ზუსტად ორი თვითმკვლელობა ახალგაზრდა ბავშვების. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დარჩეს უკან და ჩვენ პედაგოგიური კოლექტივთან, მშობლებთან ერთად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს კანონი თითოეულ ოჯახში მივიდეს, თითოეულ მშობლებამდე მივიდეს, რომ შემდეგში მისიამ ბავშვს მისი საშუალება, რომ ბავშვმა მიიღოს სრული განათლება და რა თქმა უნდა უმაღლეს ამ სკოლის პედაგოგიური კოლექტივის და თვითონ ხელმძღვანელის ქალბატონი ელზა აშუროვის დიდი დამსახურებაა, რომ დღეს ამ სოფელში 11 სტუდენტია უმაღლეს სასწავლებელში, თბილისის სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში და შემდეგშიც ბავშვებთან შეხვედრისას ჩვენ ვიგრძენით ის, რომ ამ სკოლის ბავშვები გათხოვებაზე კი არ ფიქრობენ, აუცილებლად უნდათ, რომ განათლება მიიღონ, სპეციალობა მიიღონ და როგორც თავისი სოფლისთვის, ასევე თავისი ქვეყნისთვის იზრუნონ, იშრომონ და გააკეთონ ის საქმეები, რაც თითოეული ადამიანს, თითოეული მოქალაქის ვალია. და ამ შეხვედრებზე მე მინდა ვთქვა, რომ მთლიანად პედაგოგიური კოლექტივი ხელმძღვანელთან ერთად, თვით მოსწავლეებიც დაინტერესებული არიან, რომ ესე იგი ამ კანონს მხარი დაუჭირონ. და ჩვენ მხრიდან გადაწყვეტილება გვაქვს, რომ ეს კანონი აუცილებლად გადაითარგმნება აზერბაიჯანულ ენაზე და თითოეული მშობლებამდე, როგორც პრესაში გავაქვეყნებთ ჩვენი საქართველოს აზერბაიჯანელების გაზეთში, ასევე მივალთ ჩვენ შეხვედრას, მოვაწყოთ მარტო გარაჯალაში კი არა, მთელი იმ სოფლებში, იმ სადაც ნამდვილად ძალიან ბევრი მოსახლეობა არის, ფლობს საქართველოს სახელმწიფო ენას. ესაც ძალიან დიდი მინუსია, რა თქმა უნდა აუცილებელია. ამასთან ერთად, ქართულთან ერთად, ესე იგი, უნდა შეისწავლოთ მათი ეთნიკური ენა, აზერბაიჯანული ენა.
ეს ბავშვების მხრიდანაც, პედაგოგების მხრიდანაც, მოსახლეობის მხრიდანაც, რა თქმა უნდა, იყო ესეთი წინადადება, რომ აუცილებლად ის ინგლისურის, რუსულისთან ერთად კარგი იქნებოდა, რომ თვითონ აზერბაიჯანული ენაც ყოფილიყო შესავლელი ამ სკოლაში, იმიტომ რომ 800-ზე მეტი მოსწავლე არის ამ სკოლაში და არ უნდა დაავიწყოს თავისი სალაპარაკო და თავისი ესე იგი ენა. ეს აუცილებელია, რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე ჩვენც მიმართვას გავუკეთებთ საქართველოს განათლების სამინისტროში, რომ აუცილებლად კარაჯალის სკოლაში აღდგეს აზერბაიჯანული ენის ერთი საგანი, რომელსაც ჰქვია აზერბაიჯანული ენა და ლიტერატურა. ეს აუცილებელია. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჰქონდა შეხვედრა სოფლის აქტივისტთან, სადაც დაინტერესდით ის საქმეები, რასაც რაიონშია და რა მდგომარეობა არის იმაში სოფელში. რა თქმა უნდა, პირველად სოფელში რო შედიხარ, პირველად ადამიანს პირველი, ესე იგი, პირველად დაინტერესებულია როგორია გზები. კარაჯალის გზები ისეთ მდგომარეობაშია, რაც დაუტოვას სააკაშვილის რეჟიმი. Და სამწუხაროა, რომ 4 წლის მე-4 წელია უკვე სულ გამოყოფილია 135,000 ლარი სოფლის პატარა მონაკვეთის, ესე იგი, ცენტრის გაასვალდება, როცა ცუდ მდგომარეობაშია ნამდვილად მთლიანად სოფლის გზა. ამაზე უნდა ითვალისწინოს პარლამენტის დეპუტატებმაც, რაიონის ხელმძღვანელობებმაც. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას მიმართვას გავაკეთებთ ბატონი ღარიბაშვილის სახელზე, რომ ეს სოფელი უნდა ნამდვილად უნდა ჩანდეს, რომ ამ სოფელში რაღაცა კეთდება. აუცილებელი საკითხები წყლის, ესე იგი, წყლის პრობლემა ჰქონდა ამ სოფელს. ამ 3 წელს განმავლობაში იყო რამოდენიმე პროექტი, რომელიც წყლის პრობლემა თითქმის არის, მაგრამ ისე არ არის, როგორც იყო. და კეთილმოწყობილი საბავშვო ბაღი მთლიანად გარემონტა, ამაზე დიდი მადლობა უნდა ვთქვათ, ესე იგი, თურქული კომპანიას, რომელმაც მთლიანად აიღო და გარემონტა ეს შენობა. სკოლის პრობლემა არის, რომ სკოლა, ესე იგი, ორ სმენით არის, სმენაზია, როცა შეიძლება, რომ იქ გვერდზე ძველი შენობის მთლიანად კეთილმოწყობა, ესე იგი, მისი რესტავრაცია და ბავშვებს შეეძლებათ, რომ ერთი სმენით ისწავლონ მთლიანად. ეს პრობლემაც არის. რა თქმა უნდა, სოფლისთვის ყველაზე საჭირო და ყველაზე პრობლემატური არის გაზის საკითხი. გაზი, როგორც ადგილობრივ კითხოს, ვისოლის კომპანია, რომელიც ხალხისგან თხოვლობს 600 ლარს თითო ოჯახისთვის, რომ სოფელში, ესე იგი, გაზი გაიყვანოს. თუ 600 ლარს მისცემ და მაშინ ლუკოილი, ის ვისოლი რა თუნდა, ამ მათში ჩვენ უნდა დავინტერესდებით ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ მალე სოფელში ნამდვილად ამხელა დიდი სოფელია, თელავის გვერდზეა და სოფელში გაზი არ არის. ეს პრობლემა იყო. პრობლემა არის, ესე იგი, ის დაპირება, რომელიც მოსახლეობა ითხოვდა, სასაფლაო, ახალი სასაფლაოს პრობლემა ჰქონდა. პრობლემა გადაწყვეტილია, 8 ჰექტარი მიწა გამოყოფილია, ნახევარი შეღობილია, ნახევარი დარჩენილია, ისაც მე მგონი რაიონის ხელმძღვანელობა სულ მალე ამ პრობლემის მოგვარებასაც მოახდენს. რა თქმა უნდა, სოფელში არის სერიოზული პრობლემები, რომელი პრობლემებზეც ჩვენ საზოგადოების თითოეულმა წევრმა აქტიურად, როგორც ხელისუფლების, ისე სოფლის აქტივი უნდა ჩაერიოს ამ სოფელში, რომ ეს სოფელში ნამდვილად ის პრობლემა, რა პრობლემაც არის დღევანდელი მთელ მსოფლიოში, ამ სოფელშიც არის, რომ ჩვენი სასულიერო პირების მხრიდან იყო ახალგაზრდები, რომლებიც
ვახაბი დებიათ თულიან თავს და იქ თავიანთი რეჟიმი აქვთ, ესე იგი თავიანთი რეჟიმი იქ მართავენ, რეჟიმით მართავენ, ამიტომ იქ სერიოზულად უნდა მიუდგეთ ამ ახალგაზრდებთანაც დიალოგზე. მე ვუთხარი რომ ჩვენ მზათა ვართ მათ შევხვდეთ და ვილაპარაკოთ იმ საკითხებზე, რა საკითხიც დღეს არის ქვეყანაში გადასაწყვეტი და ის სასულიერო, ესე იგი სასულიერო, მუსულმანურ სასულიერო პირებთან ერთად დიალოგზე გავიდეთ, რომ იქ ცივილიზებულად გადაწყდეს ის საკითხები, რომელი საკითხებით ნამდვილად გადასაწყვეტია. მე მინდა აღვნიშნო ჩემი გამოსვლის ბოლოს, რომ ჩვენ გადაწყვეტილებ გვაქვს, რომ გარაჯალის მერე ჩვენ ვაპირებთ ჩასვლას ასევე ლაგოდეხის რაიონში, სადაც ეთნიკურად გაბალის სოფელი, იქაც გვექნება საგარეჯოშიც, რაიონში იორმოღალოში, ასევე ჩვენ ამ ციკლს გავაგრძელებთ მთლიანად ქვემო ქართლში, მცხეთა-მთიანეთი, მერე რა თქმა უნდა ქართლის იმ სოფლებში, სადაც ცხოვრობენ ეროვნულად აზერბაიჯანელები. მე ვიტყოდი, რომ ხელისუფლება ძალიან ბევრ პროექტებს ახორციელებს, სინამდვილეში კეთდება ბევრი რამე, ადამიანებმა ისაც გამოხადეთ, რომ ისინი თავისუფლად გრძნობენ თავს, ისე კი არა, როცა სააკაშვილის რეჟიმის დროს პოლიცია დანდაწყებული ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ატერორებდნენ ადამიანებს. ეს პროცესი უკვე უკან არის, ეს რა თქმა უნდა სასიამოვნო იყო, რომ თვითონ ის ადამიანები, ის ახალგაზრდები თავიანთი გამოსულებზე თქვიეს, რომ შიშით ცხოვრობდით, ის შიში დღეს არ აქვთ. ესაც ძალიან ბევრი რაღაცა. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმ ახალგაზრდებზე, ვიზრუნოთ მათი სწავლაზე და დასახმებაზე. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია. კარგი იქნებოდა, რომ თელავის დამგეობამაც უნდა გაითვალისწინოს ის ახალგაზრდა თაობის გახალისება, მათი სტიმულის მიცემა, რომ რაიონის სხვადასხვა დაწესებულებებში რომ დაასახმოს ეს ხალხი. ძალიან მოთხოვნილები არიან, რომ მოთხოვნი არის სოფლიდან, რომ იმუშავონ სამართალდამცავ ორგანოებში, იმუშავონ რაიონის გამგეობაში და სხვადასხვა. ამაზე შევუწყოთ ამ ხალხს, როცა ის პრობლემები, რომელიც ამ სოფელში არის, ზუსტად ის პრობლემა არის უმუშევრობა, ამ უმუშევრობის, ესე იგი სახელმწიფო სტრუქტურებში ამათი ინტეგრაცია, ის სოფელში მყოფი ის ახალგაზრდები, რომლებიც გზა აქვს სხვაგან, ის რა თქმა უნდა დაიბრუნებენ ნორმალურ ცივილიზებულ ცხოვრებას. აი ეს იყო, მე ეს მინდა თქვა და ჩვენი შემდეგი შეხვედრებზეც აუცილებლად მოგაწოდეთ ინფორმაციას. მადლობთ ყურადღებისათვის.